საქართველოს საჯარო და რიგ კერძო სკოლებში 15 სექტემბერს ახალი სასწავლო წელი დაიწყო. 2025 წელს პირველად სკოლაში 50,000-მდე პირველ კლასელი მივიდა. სასწავლო წელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პირველ კლასელთათვის მათ დღეს პირველად შეაღეს სკოლის კარები. სკოლის დაწყება გილოცავთ სკოლის დაწყებად გილოცავთ სკოლის დაწყებას როგორი განწყობა გავს? რეალური ქართული მოწვენა ქართველწვენა ღმერთია ვედის წერა ზღვაროა იმოდენა აბა როგორი განწყობით ხარ მოსული სკოლაში? ძალიან კარგით. ია დაგიკრიფე რუთვარა და კოპწია. ვამარტი და გაზაფხული ერთად მომილოცია. როგორი განწყობით მოხვედი აქ? კარგი განწყობით. მე რუსთაველის სამშობლოდან ვარ. იქ შემასწავლეს ლოცვა და რწმენა. ბაჟას მიწაა ჩემი საძვალე გოგებაშვილმა ამით გაენა. აღმაშენებლის სამშობლოდან ვარ. იქაა ჩემი სული საუბრო, სადაც სიმღერით ომებს იგებენ, სადაც ყოველი ლექსად საუბრობს. გილოცავთ სკოლის დაწყებას. როგორი განწყობით მოხვედი? ძალიან კარგი. მოგესალმებით. გილოცავთ ახალ სასწავლო წლის დაწყებას. ბედნიერი, წარმატებული, ჯანმრთელი წელი ყოფილიყოს ყველასათვის. ახალ სასწავლო წელს მიხარია სკოლის დაწყება. გილოცავთ სკოლის დაწყებად. გასეთყოდი შენს მეგობრებს, ახალკლასელებს. გამართობას. ქუთაისში გენერალ გიორგი კვინიტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმში სასწავლებლის 15 წლის იუბილესა და ახალი სასწავლო წლის დაწყებისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. ლიცეუმის მასწავლებლები და სამხედრო მოსამსახურეები მედლებით, გენერალ გიორგი კვინიტაძის სკულპტურით, მადლობის სიგელებითა და ფასიანი საჩუქრებით დააჯილდოვეს. კადეტთა სამხედრო ლიცეუმში მოსწავლეები კონკურსის წესით მიიღებიან. მოსწავლეებმა, რომლებიც მიმდინარე წელს დაასრულებენ 9 კლასს, უნდა გაიარონ რეგისტრაცია, სამედიცინო შემოწმება და ჩააბარონ გამოცდები ზოგად უნარებსა და მათემატიკაში. მსახურები საქართველოს. რომ თავიდანვე ჩაყრილი საფუძველი, სწორი საფუძველი, იმისათვის რომ ჩამოყალიბდეთ სწორ მოქალაქეებად, ჩამოყალიბდეთ მომავალ ოფიცრებად, ძლიერ ოფიცრებად, ზუსტად ამის გასაძლიერებლად მუშაობს თითოეული ჩვენთაგანი. და მერწმუნეთ, რომ ამ შედეგებით იამაყებთ თქვენს, როდესაც დაამთავრებთ ამ ლიცეუმს. და ეს ლიცეუმი თქვენი ცხოვრების განმავლობაში იქნება განსაკუთრებული როლის მატარებელი, იმიტომ რომ როგორც პიროვნებები, როგორც მოქალაქეები, თქვენ იქნებით გაცილებით უფრო ძლიერები, გაცილებით უფრო მყარით საკუთარ განათლებაში და გაცილებით უფრო მზად ნებისმიერი გამოწვევის გადასალახად. სამხედრო ლიცეუმში სწავლა ახალგაზრდებისათვის არის პატივი და ამავდროულად პასუხისმგებლობა. წლების განმავლობაში მიღებულ შედეგებზე დაკვირვებით და ამ შედეგების გათვალისწინებით ჩვენ გვყავს პასუხისმგებლიანი ახალგაზრდები, რომლებიც აქ ამ კედლებში ყალიბდებიან ღირსეულ მოქალაქეებად და ქვეყნის დამცველებად. კადეტთა სამხედრო ლიცეუმი არ მხოლოდ ვაჟებს, არამედ გოგონებსაც აძლევს საშუალებას გამოიმუშაოს ისეთი უნარჩვევები, როგორც არის დისციპლინა, მეგობრობა, გუნდურობა, ლიდერული უნარჩვევები, რაც ვფიქრობ ყველა ადამიანს მომავალ პროფესიის არჩევაში და შემდეგ პროფესიის განვითარებაში ძალიან დაეხმარება. გვამაყობ, რომ ამ ღონისძიებას უკვე 3 წელია ვესწრები და ვარ კადეტი.
მე მჯერა რომ კადეტთა ლიცეუმი შექმნის ჩემ ნათელ მომავალს და ყველანაირად მომცემს იმის საშუალებას რომ მე ჩემი დადებითი თვისებები გამოვიყენო იმისთვის რომ მე ვებსახურო ჩემ სამშობლოს. მე დღეს ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ. ძალიან მიხარია ჩემმა შვილმა ეს გადაწყვეტილება რომ მიიღო. ჩვენ სამხედროების ოჯახი ვართ. ღია კარის დღეზე რაც ჩვენ აქ საკუთარი თვალით ვნახეთ, იმდენად აღფრთოვანებული ვიყავით, მეც კი ვნატრო ბავშვობაში დამავრნა რომ ეს გამევლო ეს გზა, მეც სამხედრო ვარ და ბედნიერი ვარ ჩემმა შვილმა ჩვენს დიდ ოჯახში რომ შემოდგა ფეხი. უვიზო მიმოსვლის გაუქმების საფრთხე რეალურია. საბოლოო გადაწყვეტილება სავარაუდოდ წლის ბოლომდე გახდება ცნობილი. თემაზე TV პირველთან ევროპარლამენტარმა მარკეტა გრეგორევამ ისაუბრა. მისი თქმით, ქართულ ოცნებას პროგრესი და განვითარება არ სურს. გრეგორევას შეფასებით, ივანიშვილის გუნდი აგრძელებს რეპრესიებს და არ აუქმებს დრაკონულ კანონმდებლობას, რომელიც წინააღმდეგობაშია ევროპულ სტანდარტებთან. გრეგორევა ქართული ოცნების გზავნილებს თითქოს ევროკავშირის მოთხოვნაა საქართველოში ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება პროპაგანდას უწოდებს და ამბობს, რომ ეს გზავნილები ტყუილზე აგებული. მარკეტა გრეგორევამ განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა ევროკავშირის ვადებსა და შედეგებზე, ასევე ისაუბრა პერსონალური სანქციების თემაზე. Absolutely zero European integration if Georgian Dream. ევროკავშირში ინტეგრაცია არ იქნება თუ ქართული ოცნება გააგრძელებს იმის კეთებას, რასაც ახლა ვხედავთ. ეს მათ ძალიან კარგად იციან. ისინი იღებენ კანონმდებლობას, რომელიც შეუთავსებელია ევროპულ კანონმდებლობასთან. და მათ კარგად იციან, რომ ევროპული ინტეგრაცია სხვა ბევრ ფაქტორთან ერთად მოითხოვს კანონმდებლობის თანხვედრაში მოყვანას ევროპულ კანონმდებლობასთან. ისინი იყვნენ პირველები, ვინც გადადგეს ნაბიჯი ევროკავშირის წინააღმდეგ და ახლა, რასაც ვხედავთ ევროკომისიის მხრიდან არის მხოლოდ რეაქცია და გულწრფელად გითხრათ ძალიან რბილი რეაქცია. ვფიქრობ ზედმეტად რბილიც კი. That's of course a lie. ოცნების პროპაგანდა რა თქმა უნდა ტყუილია, რადგან ერთსქესიანთა ქორწინება ევროკავშირის ქვეყნების უმრავლესობაში საერთოდ არ არის. ახლა ჩეხეთიდან გესაუბრებით და ჩვენ არ გვაქვს ერთსქესიანთა ქორწინება და ჩეხეთი ევროკავშირის წევრია უკვე 21 წელია. და გინდათ თქვათ რომ 21 წლის განმავლობაში რაღაცის გაკეთებას უშედეგოდ გვაიძულებთ. ნან, ეს ხომ ნონსენსია. ეს არაფერ კავშირშია ევროკავშირში ინტეგრაციასთან. სიმართლე გითხრათ ახლა გამოსავლის დანახვა მიჭერს. მე არ მჯერა რომ ზეწოლის გარეშე შესაძლებელია იმის უზრუნველყოფა, რომ საქართველოში ჩატარებული ნებისმიერი სახის არჩევნები თავისუფალი და სამართლიანი იყოს. Yes, so the deadline given to Georgian Dream ევროკომისიის მიერ დაწესებული ვადა ისე ამოიწურა, რომ ხელშესახები პროგრესი ქართულ ოცნებას არ აქვს. ახლა კი რაც მოხდება არის ის, რომ ევროკომისიას შეუძლია მერვე მუხლის საფუძველზე წამოჭრას ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების ინიციატივა. ამ საკითხის გადაწყვეტას არ სჭირდება უმრავლესობის მხარდაჭერა. ამიტომ ამ ინიციატივას ვერ დაბლოკავენ უნგრეთი და სლოვაკეთი. თუმცა სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილება დააზარალებს არა მხოლოდ ოცნების მაღალჩინოსნებს, არამედ სრულიად საქართველოს მოსახლეობას. ასე რომ ახლა ევროკავშირი რთული გამოწვევის წინაშე დგას, როგორ მოახდინოს ზეწოლა მთავრობაზე ისე, რომ პროევროპულად განწყობილი მოქალაქეები ან თუნდაც სრულიად ქართული საზოგადოება ამით არ დააზიანოს. რაც შეეხება პერსონალურ სანქციებს, სამწუხაროდ ვერ ვხედავ გზას, რომ ვიქტორ ორბანი შესაძლოა ამ ნაბიჯზე დაითანხმონ. თუმცა ფაქტი, რომ შესაძლოა არ დაწესდეს ფართო ერთსულოვანი სანქციები, არ ნიშნავს იმას, რომ უნგრეთის და სლოვაკეთის გამოკლებით სხვა ქვეყნებს, ანუ 25 ქვეყანას არ შეუძლია დაუწესოს ნაციონალურ დონეზე შეზღუდვები ოცნების ხელისუფლებას. ამ გადაწყვეტილებასაც უზარმაზარი გავლენა ექნება, როგორც ვიცი, რამდენიმე ქვეყანას ასეთი სანქციები უკვე დაწესებული აქვს. კოალიციას ცვლილებებისათვის ერთ-ერთი ლიდერი ელენე ხოშტარია დააკავეს. სამართალდამცველებმა ხოშტარია მის სახლთან აიყვანეს. დაკავების მიზეზი ქართული ოცნების მერობის კანდიდატის კახა კალაძის ბანერის დაზიანება, რაზეც შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმე აღძრა. კერძოდ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით დაიწყო, რაც ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს დანაშაული 5 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ცნობისათვის ელენე ხოშტარიამ 14 სექტემბერს კახა კალაძის საარჩევნო შტაბთან მის ბანერს გაუკეთა წარწერა რუსული ოცნება. შესაბამისი ვიდეო სოციალურ ქსელში მან თავადვე გაავრცელა და განაცხადა, რომ ამ ფორმით სოლიდარობას უცხადებს მეკი დიასამიძეს, რომელიც რამდენიმე დღის წინ სწორედ კახა კალაძის საარჩევნო ბანერის დაზიანების ფაქტზე დააკავეს. ხოშტარია საქმე შინაგან საქმეთა სამინისტროდან და დააკავეს ჩასვეს მანქანაში და წაიყვანეს სავარაუდოდ
შინაგან საქმეთა სამინისტროს შუშებიაში ზუსტად არ არის დადასტურებული, მაგრამ ვარაუდობთ რომ ესე, მაგრამ რაც ზუსტად ვიცით არის რომ დააკავეს და ბრალი წარუდგინეს იმ მუხლით, რაც გუშინ დაწერა შინაგან საქმეთა სამინისტრომ სისხლის სამართლის კოდექსის 157 მუხლით, რაც არის რა თქმა უნდა აბსურდი პოლიტიკურად, მაგრამ რეალობა ეგ არის. ეხლა ფაქტობრივი რომ დააკავეს და ბრალი წარუდგინეს სისხლის სამართლის წესით. აქეთა მხარეს არიან ადამიანები, რომლებიც პროტესტს გამოხატავენ მარკერით და იქით არიან ადამიანები, რომლებიც ქალებს ურტყამენ და მერე გენიტალიების ჟესტიკულაციით არიან დაკავებული საარჩევნო შტაბთან. ამიტომ ზოგი როგორ გამოხატავს პროტესტს და ზოგი როგორ. შევაფასოთ ეს რომელი უფრო ძაბავს ვითარებას, ქალისცემა თუ მარკერით წარწერის გაკეთება. მანიფესტაცია და პროტესტი ითვალისწინებს მათ შორის აი ესეთ გადაწყვეტილებებს. პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო არის პოლიტიკურ დაკვეთებს დაქვემდებარებული უწყებები. საუბარი იმაზე, რომ მარკერით თუ ფლომასტერით თუ ფანქრით წარწერის გაკეთება, რომელსაც 2 წუთში შლის შემდეგ კალაძის მოსამსახურეები, არის სამარცხვინო, რომ სისხლის სამართლის საქმეზე საუბრობს დღეს ბიძინა ივანიშვილი. ყველა მსგავსი ქმედება ივანიშვილის მხრიდან არის პოლიტიკური დევნა საკუთარი პოლიტიკური ოპონენტების, რაც რა თქმა უნდა მას არ შერჩება და ყველა იმ შემსრულებელს მინდა უთხრა, რომ დაუჯელი არავინ არ დარჩება. რა თქმა უნდა პროვოკაცია. როგორ შეიძლება ახლა პროტესტი იყოს, გაგანია რუსეთის მიერ დაფინანსებული ხალი დადის და პლაკატებზე და ბანერებზე აწერს სიტყვა რუსულზე. ასე რომ ვინც გინდა რაც გინდა დააწეროს რუსული, მაგრამ ხოშტარია მარა რა, ცოტა ხერხული და სასაცილო. წვრილმანი ხულიგნობაში არის გადასული ხოშტარია და საერთოდ მისი გუნდი. ეს გამოწვეულია იქიდან, რომ მათ მსხვილი რაიმე პოზიტიურზე ხო საერთოდ არაფერი აღარ არის სათქმელი, არაფრის გაკეთება არ შეუძლია და ესე რაღაცა მავნებლობენ. რაც შეეხება 4 ოქტომბერს, აგერ განვლილ 13 სექტემბერს, ერთი რამე არის, რომ საქართველოში ფერადი რევოლუციების სერიალი დასრულებისკენ მიდის და ალბათ 4 ოქტომბერი ბოლო სერია იქნება ამისა. იმერეთსა და სხვა რეგიონებში დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვის რეალიზაციის ხელშეწყობის საქართველოში უკანონო შემოტანის ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანონო დათესვის მოყვანა კულტივირებისა და ფსიქოტროპული ნივთიერების რეალიზაციის ბრალდებით 14 პირი დააკავეს. დაკავებული არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. სამართალდამცველებმა ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებული პირების პირადი და საცხოვრებელი სახლების შრეკისას, ასევე მათ მიერ მითითებული ადგილებიდან სხვადასხვა სახის განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები, მათ შორის მეტადონი, სუბოტექსი, ბუპრენორფინი, ალფა-პოვოპო, ლირიკა, გამურშელი მარიხუანა და მცენარე კანაფი ნივთმტკიცება დამოიღეს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ბრალდებულების საცხოვრებელი სახლებიდან ასევე ამოღებულია ნარკოტიკული საშუალებების დაფასუებისათვის საჭირო მასალები, ელექტროსასწორები და წებოვანი ლენტები. დანაშაული 20 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. იმერეთსა და სხვა რეგიონებში უკანონო სისხლსრული იარაღები, ასევე საბრძოლო მასალა ამოიღეს, დაკავებულია 7 პირი. სამართალდამცველებმა ბრალდებულების პირადი ავტომობილებისა და საცხოვრებელი სახლების შრეკის შედეგად ნივთმტკიცება დამოიღეს სხვადასხვა სახის სისხლსრული იარაღი, მათ შორის რევოლვერები და პისტოლეტები, ხელყუმბარა, საბრძოლო ვაზნები და მჭიდები. სისხლსრული იარაღებისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლით მიმდინარეობს. დანაშაულის 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვასა და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში უკანონო შემოტანის ბრალდებით უცხო ქვეყნის მოქალაქე დააკავეს. სამართალდამცველებმა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ბრალდებულის ბარგის შემოწმების შედეგად 34 შეკვრა დაფასუებული 19 კილო და 300 გრამი ნარკოტიკული საშუალება მარიხუანა ნივთმტკიცება დამოიღეს. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.